ნესტს არ შველის არც ზაფხული, არც ძალიან მაღალი სიცხე, არც მზე და არც ორპირი სახლის განიავება და არც გამწოვი ვენტილატორი ჩააყენოთ კედელში, ეგ არის გამორიცხული. ეხლა აგიხსნით, ბევრს გონია, რომ რადგან დაცხა საქართველოში და იქნება ძალიან დიდი სიცხეები, ნესტი ვისაც აქვს, ის გაშრება. არავითარ შემთხვევაში, როგორც წესი, ყველაფერი ხდება პირიქით. ანუ ჩვენ საქართველო ღმერთმა დაგვაჯილდოვა და გვაქვს ძალიან ბევრი წყალი, როგორც ტბები, ასევე მდინარეები და რა თქმა უნდა ზღვა, ჩვენი ლამაზი და საყვარელი შავი ზღვა. მაღალ სიცხეებზე, განსაკუთრებით დასავლეთში, წყალი იწყებს აურთქლებას და მარტივი შედარება შეგვიძლია მოვიყვანოთ აბაზანაში რაც ხდება, დაუშვათ შხაპის მიღების დროს, რომ ორთქლი გადაიქცევა წყლის წვეთებად და რომელიც ეფინება კედელზე, ასევე მაგალითისთვის ქვაბში, როდესაც ხარშავთ რაღაცას, თქვენ კარგად იცით, როდესაც თავს დაახურებთ, ეს ადუღებული წყალი ქვაბის თავსახურზე წარმოშობს კონდენსატს, ანუ ორთქლი გადაიქცევა წყლად. იგივე ხდება, როდესაც ძალიან მაღალი სიცხეები იწყება საქართველოში, განსაკუთრებით ეს ეხება დასავლეთ საქართველოს, წყლის აურთქლება ხდება და ტენიანი ჰაერი, რომელიც ძალიან მაღალია და ხშირ შემთხვევაში აჭარის რეგიონში ეს აღწევს 95 და ხშირ შემთხვევაში 100%-საც, თქვენ როდესაც გააგებთ ფანჯარას, თუნდაც განიავების კუთხით, ის ტენიანი ჰაერი შემოდის თქვენ სახლებში. ამის შემდეგ იწყება ზუსტად ის ნესტის პრობლემები, რადგან ტენი უკვე ჯდება კედლებში, სველდება კედლები, იწყება კონდენსატი, მოკლედ იშლება მერე კედლები, ძვრება შპალერი და ასე შემდეგ. ამიტომ იმის ილუზია, რომ სიცხე და ზაფხული შველის ნესტს, ეგ არის გამორიცხული. ამიტომ ერთადერთი სწორი გამოსავალი ამისთვის არის ინვენტორის ბრენდის ნესტის შემწოვი აპარატი. ეგ პრობლემა, ნესტის პრობლემა ვისაც აქვს, დამიჯერეთ, იქნება მუდმივად იქამდე, სანამ ჩვენს აპარატებს არ დადგამთ სახლში. ეგ არის დადასტურებული, ჩვენ უკვე 10 წელია საქართველოში ეს აპარატები დავამკვიდრეთ და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც რეალურად ავუხსენეთ საქართველოს მოსახლეობას თუ როგორ შეიძლება ნესტთან ბრძოლა აი ამ ლამაზი პატარა კომპაქტური პორტატული აპარატით, რომლის გადაადგილება შესაძლებელია ნებისმიერ დროს ოთახიდან ოთახში, დადგით, ის იწვევს სისველეს, ფილტრავს ჰაერს, წმენს ჰაერს და ნესტი საერთოდ ქრება რამდენიმე დღეში. და შემდეგ უკვე მუდმივად დაცული ხართ, როგორც აპარატი დგას ოთახში, იმის მიხედვით ავტომატურად აკონტროლებს ტენიანობას და აღარც ზაფხული გაინტერესებთ, აღარც ზამთარში კონდენსატი როდესაც ჩდება ფანჯრებზე, როდესაც გათბობას ჩართავთ ოთახებში და მოკლედ ხართ დაწყრარებული. ამიტომ შეიძინეთ ინვენტორის ნესტის შემწოვი აპარატები, დაისვენეთ, გათავისუფლდით ნესტისგან და შეძენა შესაძლებელია nesti.g, ეს არის ჩვენი ოფიციალური ბრენდ ონლაინ მაღაზია. თბილისში, ქუთაისში, ბათუმში გვაქვს სელური მაღაზიები, ინვენტორის მაღაზიები, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან შეიძინეთ ინვენტორის ბრენდს, რადგან ჩვენ გახლავართ ინვენტორის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში. ვერსად ვერ იპოვეთ საქართველოში, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს ონლაინ მაღაზიაში nesti.g და ბრენდ მაღაზიები თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, მისამართები ტელეფონები ეწერება ვიდეო აღწერაში. გელოდებით ფასებს მათ შორის ნახავთ ჩვენს ონლაინ მაღაზიაში nesti.g. ძალიან გთხოვთ, აღარ შემეკითხოთ ამ ფასებზე, შებრძანდით nesti.g-ზე და ყველა მოდელი თავისი ფასები, თავისი ტექნიკური აღწერილობით არის იქ ყველაფერი. ხშირად წერთ, რომ ფასი არ არის, ჩვენ არ ვარეკლამებთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ მოდელს, ხო? ჩვენ გვაქვს 16-17-მდე მოდელი, შესაბამისად ყველას ფასი შეუძლებელია გითხრათ, ამიტომ არსებობს ერთ-ერთი ბმული, დააწექით, შეხვალ და ყველაფერი თვალნათლივ გამოჩნდება, ფასებიც, მოდელებიც, ვიზუალებიც, ვიდეო აღწერებიც, ყველაფერი არის nesti.g-ზე. დროებით.